Hey, მოგესალმებით ყველას, ეს არის არხი ჯორცოფტი და როგორც ხედავთ, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. მოკლედ, ესე იგი, სასიხარულო ამბავია, უკვე 7000 გამომწერზე ავედით. ეს რა თქმა უნდა ოფიციალურად ისე გაცილებით მეტი ვართ. ამას ამტკიცებს ის, რომ არხის უმეტეს ნაწილს არხი გამოწერილი არ აქვს, ამიტომ თუ შენ ახლა ვიდეოს უყურებ, შეგიძლია არხი გამოიწერო. ხო, გამოიწერო, რითაც დაეხმარები არხს განვითარებაში. და ასე შეგიძლია დაალაიქო, რა თქმა უნდა თუ მოგეწონა. მოკლედ, 7000 გამომწერზე რაიმე გრანდიოზულს არ გეგმავ, მაგრამ თუ რაიმე კითხვა გაქვს ჩემს შესახებ, შეგიძლიათ ამ ვიდეოს ქვეშ დაწეროთ ნებისმიერი კითხვა, რაც გაინტერესებს ჩემს შესახებ და თუ კითხვები საკმარისი რაოდენობა მოგროვდება, შემდეგ ვიდეოში გავაკეთებ Q&A ვიდეოს. და დღეს გავცემ ყველაზე ხშირად დასმულ კითხვებს, იმ კითხვებს, რომელსაც დამწყებები ყველაზე ხშირად სვამენ და ეს კითხვები სულ მომდიოდა ხოლმე სტრიმზე. ამ კითხვებიდან ამოვარჩიე ყველაზე ხშირად დასმული 4 კითხვა და შევეცდები დღეს ამ ვიდეოში საბოლოოდ ეს კითხვები გავანადგურო. ეხლა კი ბევრი არ დაგვრჩენია და დავიწყოთ. მოკლედ, პირველი კითხვა არის ესეთი, რომელიც ყველაზე ხშირად ისმება. ეს არის: გვჭირდება თუ არა დიპლომი იმისათვის, რომ გავხდეთ პროგრამისტი და დავიწყოთ მუშაობა. ამ კითხვაზე ორი პასუხია, ანუ თან კიც და თან არაც. მოდი ჯერ გეტყვით კის შემთხვევაში რა ხდება და მე არა შემთხვევაში. კი, გვჭირდება დიპლომი იმისათვის, რომ დავიწყოთ მუშაობა. ამ შემთხვევაში რა ხდება? საქართველოში და არა მარტო საქართველოში არსებობს სახელმწიფო დაწესებულებები, ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია ბანკი, რომელიც ეძებს სხვადასხვა დეველოპერებს, პროგრამისტებს, დიახ, ისინი ითხოვენ უმაღლეს განათლებას და დიპლომს, რომელშიც უნდა კონდეს დამთავრებული ინფორმატიკა, კომპიუტერული ინჟინერია ან კომპიუტერული მეცნიერება, ან მსგავსი რაიმე კურსი, უბრალოდ ფაკულტეტი. კი, სახელმწიფო დაწესებულებები ამას ითხოვენ და ამ შემთხვევაში ის კითხვა, რომ გვჭირდება თუ არა დიპლომი იმისთვის, რომ გავხდეთ პროგრამისტი და დავიწყოთ მუშაობა, შეიძლება ჩავთვალოთ კი, მაგრამ რა ხდება, როდესაც ვამბობთ არას? არა, არ გვჭირდება დიპლომი იმისთვის, რომ დავიწყოთ მუშაობა და გავხდეთ პროგრამისტი. ამ შემთხვევაში სახელმწიფო დაწესებულების გარდა არსებობს კერძო დაწესებულებები, რომელიც სახელმწიფო დაწესებულებაზე მეტია და დიდ შემთხვევაში დიდ თანხასაც იხდიან. არსებობს ისეთი განვითარებული კერძო დაწესებულებები, რომელიც უკვე საზღვარგარეთაც არის გასული და საზღვარგარეთინაც კი იღებენ შეკვეთებს. და ხო, შე რომ მოხდი ამ სახელმწიფო დაწესებულებაში და დაიწყო პროგრამისტად მუშაობა, შენ არ გჭირდება არანაირი დიპლომი, არც ის თუ სადისწავლე, რამდენი შვილი ყავს, რა სქესის წარმომადგენელი, არა, რამდენი ბებია ყავს, გავს რა, მათ არაინტერესებს. მათ მხოლოდ აინტერესებს ის, ადრე რა გაგიკეთებიათ და რისი გაკეთება შეგიძლიათ. ამიტომ პირდაპირ ამ კითხვას გავცეთ პასუხი: გჭირდება თუ არა დიპლომის, რომ გავხდეთ პროგრამისტი და დავიწყოთ მუშაობა? არის არა, დანარჩენი კი თქვენ გაანალიზეთ. შემდეგ კითხვა არის: რა დროა საჭირო პროგრამირების შესასწავლად? ამაზე არის ეგეთი კითხვა, ეგ დამოკიდებულია თვითონ ადამიანზე. ანუ მოყავთ ეგეთი მაგალითი, წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც კომპიუტერთან დიდი ალბათობით ახლო კონტაქტი არ ქონია, ელემენტარული ოპერაციული სისტემის დაყენებაც არ იცის და რა ოპერაციულ სისტემაზეა იმის გამოყენებაც კი არ იცის წესიერად. ეგეთი ადამიანისთვის პროგრამირების სწავლა ნულიდან რა თქმა უნდა იქნება რთული და დაჭირდება დიდი დრო. მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ მეორე ადამიანი, რომელიც მათ იცის ოპერაციულ სისტემასთან მუშაობა, რაღაცები გაუკეთებია, ოდესღაც თამაში პაჩი ჩაუყრია და ეხლა გავლეთ ამ ორ შორის პარალელ, რა თქმა უნდა ეს ადამიანი უფრო ისწავლის შედარებით მალე. ამიტომ ეგ დამოკიდებულია თვითონ ადამიანზე. ჩემი აზრით, პროგრამირებას ყველაზე სწრაფად ისწავლიან გეიმერები. გეიმერები არიან ესის ადამიანები, რომლებიც ცხოვრების უმეტეს ნაწილს ატარებენ ვიდეო თამაშებთან. აქ კი არის ეგეთი მომენტი: დარწმუნებული ვარ, გეიმერების 80%-ზე მეც ერთხელ გასჩენია ეგეთი კითხვა, თუ როგორ იქნება თამაშები. დაინტერესებია თუ როგორ იქნება თამაშები, ჩაუყრია მოდები თამაშებში, პატჩები, უცდია რომ მასში ჩეთი ჩაეგდო და ასე შემდეგ. ანუ ის შესულა თამაშის ფოლდერში და ელემენტარული exe ფაილი იცის რა არის. ამიტომ ეგეთი ადამიანისთვის, თამით უმეტეს გეიმერ, რომელიც action თამაშებს თამაშს ან თუნდაც სტრატეგიას, უფრო განვითარებული აქვს ანალიტიკური აზროვნება და შედარებით უფრო მარტივი იქნება პროგრამირების სწავლა და შეძლებს მოკლე დროში ათვისებას. ამიტომ კითხვაზე პასუხი: თუ რა დროა საჭირო პროგრამირება ისწავლო, ეგ არის დამოკიდებული თქვენზე, რაც უფრო გაქვთ სკილები, რომელიც ასე ვთქვათ საჭიროა პროგრამირებაში, ისწავლეთ უფრო მალე, ანალოგიურად თუნდაც მათემატიკის სკილი. ხოლო თუ ყველაფერი ნული გაქვს, არც ვიდეო თამაშები გითამაშია, არც ოპერაციული სისტემა დაგიყენებია და მათემატიკაშიც ნული ხარ, შეუძლებელი არა, მაგრამ დაგჭირდება დიდი დრო პროგრამირების შესასწავლად.
შემდეგ კითხვა არის ყველაზე bullshit კითხვა, რომელიც ყველაზე ხშირად ისმება, ეს არის რომელი ოპერაციული სისტემა ყველაზე კარგი. ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. ან შეიძლება მე პირადად ეგეთი პასუხი გავცე, რომ ის ოპერაციული სისტემა ყველაზე კარგი, რომელთანაც კომფორტულად გრძნობ თავს. აი ბევრი set tipi მინახავს, ვინც მოდის და აიძახის, რომ ყველაზე მაგარი Linux-ია და რო ეტყვი რატო, იმიტომ რომ Linux hacker-ები იყენებენ. ეხლა შევარდ ამერიკის ბანკის ბოსტონის ფილიალში. შეიძლება ვიღაცას კიდე action-ი hacking-ი და მისთვის პრიორიტეტი gaming-ია, ამიტომ Linux-ი ყველაზე მაგარია. ანუ მე პირადად რო შემეკითხო რომელი ოპერაციული სისტემა ყველაზე კარგი, მე რა თქმა უნდა ვიტყვი რომ Linux-ი და იმიტომ რომ ანუ ერთად ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ის არის open source OS-ი და ამიტომ ჩემთვის თვლი რომ ყველაზე კარგი ოპერაციული სისტემა, მაგრამ ვიღაცა სულ კიდია action-ი open source-ი და მისთვის პრიორიტეტი არის gaming-ი. ამიტომ ისიტყვის რომ Windows-ია ყველაზე კარგი ოპერაციული სისტემა. წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ შორის დავარო მოხდეს ლოგიკას, თუ ვინმე დაინახავთ დაწერეთ კომენტარებში. ამიტომ ძალიან მოკლე პასუხი არსებობს, ის ოპერაციული სისტემა ყველაზე კარგი, რომელთანაც ხარ კარგად და კომფორტულად. და ბოლო ყველაზე ხშირად დასმული კითხვა ეს არის, როგორ დავიწყოთ სამსახური. ახლა გეტყვით რამოდენიმე რჩევას, რომელიც დაგეხმარებათ, რომ დაიწყოთ მუშაობა თქვენი ცონი. როდესაც დაასრულოს პროგრამირების სწავლას, არ აქვს მნიშვნელობა ეს რა განხრა იქნება, ფრონტენდი, ბექენდი, გეიმ დეველოპმენტი თუ ასე შემდეგ. როდესაც დაამთავრებთ სწავლას, უბრალოდ ადექით და შექმნით თქვენი პროექტი, დაიწყეთ თქვენ პროექტზე მუშაობა. ოღონდ ამაზე არ უნდა იფიქროთ ისე, რომ ეს პროექტი მაინც თქვენია, მაინც სატესტო გაქვთ და უბრალოდ ეთამაშოთ ამ პროექტს და გულით არ მოეკიდოთ. არა, ჩათვალთ, რომ ეს პროექტი ვიღაცამ დაგიკვეტათ და თქვენი მთელი წარმატება, მთელი კარიერული წინსვლა დამოკიდებული ამ პროექტზე, მთელი სკილები რაც ისწავლეთ, ჩადეთ ამ პროექტში. მაგალითად, თუ გეიმ დეველოპერი ხარ, ადექი და დაიწყე რაიმე თამაშის შექმნა, თუ ვებ დეველოპერი ხარ, ადექი და ვებსაიტის შექმნა დაიწყე. ამ მუშაობის პროცესში შეგადაწყდები სხვადასხვა ბაგებს, რითი დაფიქსვაც მოგიწევს. ამას აქვს საკმაოდ კარგი ორი მხარე. პირველი მხარე ისაა, რომ შენ გამომუშავებ, ასე ვთქვათ, ბაგის დაფიქსვის skills. ანუ გეცნობათ თუ როგორ იფიქსება ბაგი და კონკრეტულად რა საჭირო ხერხებს უნდა მიმართო. და ამის გარეშე შე რომ არიცოდე თუ როგორ იფიქსება ბაგი და საერთოდ ის არიცოდე თუ ბაგი რა ხილია და რომ მოხდეს სამსახურში, უეჭველად გაგეჩიტება ბაგი და რასიზამ ჩავარდები პანიკაში, გადაქიქავ Google-ს, წესიერად ვერც გადაქიქავ, იმიტომ რომ Google-ში გადაქიქვის სკილები არ გექნება გამოჯობესებული, შეხვეწები სხვა დეველოპერებს რომ დაგეხმარონ და იქნება სრული ქაოსი. დიდი ალბათობით ბოლოში შეეშვები, რაც იმოქმედებს შენი კარიერულ ზრდაზე. ამიტომ მსგავსი რამ რომ აირიდოთ თავიდან, ის რომ უკვე პროექტზე ნამუშევარი ქონდეთ, თქვენ უკვე გეცნობათ ბაგი და როგორი ფიქსება ის და როგორ უნდა მივიდგეთ ამ საქმეს, რაც დაგეხმარებათ. მეორე გზა კი ის არის, რომ პროექტი შექმნა და ემუშავო და ბაგი, ასე ვთქვათ, დაფიქსო და ასე შემდეგ. არის ის, რომ შემდეგ ამ თქვენ ნამუშევარს სატვირთად GitHub-ზე ასადმე და თქვენ უკვე გეკნებათ რაღაც ნამუშევარი პორტფოლიოსთვის. და შემდეგ ამას ნახავს დამკვეთი, ან ის პირივისთანაც უნდა დაიწყო მუშაობა, რომ შეაფასოს თუ რა გაქვს გაკეთებული და საერთოდ როგორ კოდს წერ. შემდეგ რაც უნდა გააკეთო ის, რომ მუშაობა დაიწყო, ეს არის პორტფოლიო. უნდა შექმნა ძლიერი თუ არა ნორმალური პორტფოლიო მაინც. მე პირადად ადრეს CV Maker-ებს ვიყენებდი და PDF ფაილებს ვაკეთებდი, რომ შემექვნა ასე ვთქვათ პორტფოლიო. ოღონდ პორტფოლიოში არ უნდა დაწეროთ ის, თუ რამდენი ბებია ყავთ, 12 წლის რომ იყავით, რომელი თითი მოგაჭრეს და თქვენი მთელი ბიოგრაფია. მსგავსი რამათ არ აინტერესებს, ებაუჩი დაწეროთ მხოლოდ ორი სიტყვა თქვენ შესახებ, სამუშაო გამოცდილება და ის სკილები, რასაც ფლობთ. და ხო, უნდა შექმნათ თქვენი CV. Ну, როგორც თქვი, ადრემე CV Maker-ს ვიყენებდი, ეხლა კი ტრენდში არის LinkedIn-ი, ყველა გადასულია LinkedIn-ზე, ამიტომ ჩავთვალე, რომ მეც მაგ პლატფორმაზე გადავსულიყავი. სიმართლე გითხრათ, საკმაოდ მომეწონა ეს პლატფორმა და ეხლა ჩემი CV უკვე მანდ გადმოვიტანე, თუ რამე ჩემი LinkedIn-ის account-ის ლინკი ვიდეოს აღწერაშია და შემოერბინეთ, დამიკონექტით თუ გინდათ. და LinkedIn-ი არის პლატფორმა, სადაც იდება უამრავი, ასე ვთქვათ, პოსტი ვაკანსიებზე, ასევე ეძებენ junior developers და დამიჯერეთ, საქართველოს არის უამრავი კერძო კომპანია, რომელიც ეძებს junior developers და ეს არის თქვენი შანსი ის, რომ LinkedIn-ზე შექმნათ კარგი პორტფოლიო და ან გამოეხმაროთ რაიმე ვაკანსიებს, ან დიდალოთობით თვითონ მოგძებნიო. ასევე შეგიძლიათ ფრილანსერად დაიწყოთ მუშაობა რამოდენიმე საიტებზე, Fiverr-ი, Upwork-ი, ფრილანსერი და ასე შემდეგ, სადაც უკვე ფრილანსერად დაიწყეთ მუშაობას და საზღვარგარეთდან შეგიძლიათ თავისუფლად მიიღოთ შეკვეთები. და ხო, ამ ჩევს თუ გაითვალისწინებთ, თქვენ შეგიძლიათ მარტივად დაიწყოთ სამსახური. დღეისათვის ეს იყო, თუ მოგაწყვეთ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხ რათ არ გამოტოვოთ შემდეგი ასეთ ვიდეოები, ასევე გამოყავით სოციალურ ქსელებზე.
და ხო, თქვენთან იყო ჯორჯ სოფტი, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.